ინდიის ახალი კვლევა ამერიკის ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა საზოგადოების განწყობის შესახებ მორგი გამოკითხვის შედეგები გამოაქვეყნა. გამოკითხულთა 53%-ის აზრით საქართველოში დემოკრატია არ არის. უმრავლესობა ისევ ივანიშვილის მოქალაქეობის აღდგენის მომხრეა. რესპონდენტების უმეტესობა არჩევნებზე წასვლას აპირებს, 79%-ი კი თავს დასაქმებულად არ მიიჩნევს. Არის თუ არა საქართველოში ამჟამად დემოკრატია? ინდიაის შეკითხვას 38%-ი დადებითად პასუხობს. გამოკითხულთა უმრავლესობა, ანუ 43%-ი კი ფიქრობს, რომ ქვეყანაში დემოკრატია არ არის. Თუმცა ამავე გამოკითხვაში რესპონდენტების დიდი ნაწილის 49%-ის აზრით საქართველო ძირითადად სწორი მიმართულებით ვითარდება. Გამოკითხვის დროს კვლევის ავტორებმა შერჩეულ ჯგუფებს საპროტესტო აქციებზეც კითხეს. შეკითხვა ასეთი იყო: ბიძინა ივანიშვილის განცხადებით არჩევნების გაყალბების შემთხვევაში ის მოუწოდებს ხალხს ქუჩის საპროტესტო აქციებისკენ. დაუჭორდით თუ არა მხარს მის ასეთ მოწოდებას? უმრავლესობა 53%-ი კითხვას უარყოფითად პასუხობს. 27%-ი კი მზად არის ასეთ მოწოდებას დაეთანხმოს. მკვლევარების ნაწილს ინდიაის კითხვაში ყველაზე მეტად ამ შეკითხვის შინაარსი გაუკვირდათ. მან დარწერია ესეთი ფრაზა, რომ გაყალბების შემთხვევაში თუ ივანიშვილი მოუწოდებს მას, რა ქვია, ხალხს საპროტესტო აქციისაკენ, მიიღებდით თუ არა მონაწილეობას, ხო? იმიტომ რომ ივანიშვილი რომ ნამდვილად მოუწოდებს საპროტესტო აქციებისაკენ, ამის შესახებ ჩვენ არაფერი არ გვხსმენია. თავისთავად კითხვა სუფთად დასმული მე არ მგონია. კვლევის ფარგლებში რესპონდენტებს მიხელ სააკაშვილის შესაძლო პრემიერობაზეც კითხეს. 36% საპრეზიდენტო ვადის ამოწურვის შემდეგ სააკაშვილი პრემიერად არ უნდა. 33% კი იდეის მხარდამჭერია. Თუ ვთქვათ, იმ რამდენიმე შეკითხვას ვნახავთ, აი დემოკრატიას, რომელიც ეხებოდა, ვთქვათ, ივანიშვილის მოქალაქეობის მინიჭებას, ან კიდევ ზოგიერთ სხვა შეფასებას, მაშინ უნდა ვივარაუდოთ, რომ ის ვინც არ უჭერს მხარს სააკაშვილის გაპრემიერ მინისტრებას, მათი რიცხვი არის უფრო დიდი, ვიდრე აქ არის ეს ასახული. კვლევაში საერთოდ არ მოხვდა კონტროლის პალატასთან დაკავშირებული კითხვა. ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტი ამ ფაქტს დროში აცდენით ხსნის. Globalis antenebis daqadagebastan dakavshirebuli mouvlenebi an Kartul Bankis daqadageba mas shemdeg mukhta rats kitkvari ukve shedgenili iqo an belshi iqo ukve kleva gasuli. Gamokitkhvis mikhevdit kveqnis qvelaze aktualur sakitkhebat samushao adgilebi territoriuli mtlianoba jandatsva da sigari percheba.